სახიობი გიორგი ნაკაშიძე მოსამართლე ნინო ენუქიძე 2000 ლარიანი ჯარიმით დააჯარიმა 2000 ლარით და სამართალ დამღალვაც რომ პოლიციისთვის დაუმორჩილებლობის საკითხში რასაც მოყვა ბუნებრივია პროტესტი იმ ადამიანების მხრიდან რომლებიც ესწრებოდნენ სახიობის პროცესს მათ შორის ქეთი დოლიძეც რომელსაც მოუწია აღიარება იმის რომ მოწნების ხელისუფლება სასტიკად უსწორდება ევროპული აქციის მონაწილეებს ახალგაზრდებს და პასუხისმგებლობა ამაზე უნდა აიღოს ხელისუფლება და ძალვალმა უწყება ქეთი დოლიძე დღეს გიორგი ნაკაშიძის მხარდასაჭერად იყო მისული სასამართლოში და ის შეესწრო სხვა ნაცემი აქტივისტების პროცესების განხილვასაც რომლებიც ახვეულები თავახვეულები მიდიოდნენ საკუთარ სასამართლო პროცესებზე ადამიანის მოსაძებნად ვიყავი შესული და უცბად მოხდა ეს ჩემი დაკავება ან ძებნის პროცესში არეულობა იყო გრადუსი იყო მაგალი ძალიან ემოციური და ჩუბი მიდიოდა და აკავებდნენ ადამიანის სპეცრაზმი აკავებდა 4-5 კაცი ერთ კაცს აკავებდა და მე ესევე რაღაცნაირად უცაბედად დამითრიეს ასე ვთქვათ მე არ გამიწევია წინააღმდეგობა მანქანამდე მიმიყვანეს და უკვე მანქანაში იყო ფიზიკურად გამი სწორდნენ და ვინც კი ჩასვეს მანქანაში სამი ბიჭი მათაც ფიზიკურად გაუსწორდნენ ადამიანებს ძალადობენ იტაცებენ ცემენ ეს ერთხელ უკვე საქართველოს გაიარა და სადამდე მივედით დახშულთ ალბათ რომ სამოქალაქო მომენტი არ უნდა იყოს დაჯარიმებული ადამიანი ასე სასტიკად. ძალადობა ორივე მხრიდან ხდება სამწუხაროდ. სამართალდამცავები უფრო უნდა იყვნენ გაფრთხილებული და მათი მხრიდან არ უნდა იყოს ასე ძალადობა. აქ ორი აზრი არსებობს. პასუხისმგებლობა თქვენ გინდათ თუ არ გინდათ, მაინც ეკისრება ყოველთვის ხელისუფლებას. არის თუ არა პოლიტიკური რეპრესიები, როგორც არავითარ შემთხვევაში. არ არის ეს პოლიტიკური. რა პოლიტიკური რეპრესიები? კიდე არის დასაფიქრებელი ბევრი რამ. რაზეც გაიცეს პასუხი ესე ადვილად დაშენ. სახიობები განსაჯელი სკამზე ნორმალური არის. არა, არა, არავინ არ არის განსაჯელი სკამზე ნორმალური. პოლიციელებისგან მართალი გითხოთ, არაფერი არ მომისმენია ნორმალური, იმიტომ რომ არ შეიძლება 40 მეტრში ვიყავიო კაცი ამბობს და არც მესმოდა რა იყოო და მეორე ამბობს 10 მეტრში ვიყავი. პოლიტიკური რეპრესიების მსხვერპლი სამოქალაქო აქტივისტების, ნაცემი აქტივისტების საქმეების განხილვა საქალაქო სასამართლოში ამ წუთებშიც გრძელდება. მოსამართლე ნინო ენუქიძე განიხილავს კიდევ ერთი ნაცემი აქტივისტის ლაზარე მაღლაკელიძის საქმეს ამ წუთებში, რომელსაც სპეცრაზმი სასტიკად გაუსწორდა.